მოგესალმებით მეგობრებო. მე ვარ ნათია, თამაშის წამყვანი. დღეს თქვენთან ერთად უახლოესი რამდენიმე საათის განმავლობაში ვიქნები. ყველა მოთამაშეს გისურვებთ წარმატებას და მინდა გითხრათ ერთი სასიამოვნო ინფორმაცია, რომ ამ მაგიდას ქვია მეორე შანსი. ვიღაცა მეორედ გამწარდება. მე ვარ ნათია და ეხა ჩვენ განვიხილავთ თვითონ AI ხარ რა. ეს ჩასვით. Android-ია თუ რა? ჩვენი სპონსორის გადაწყვეტილებით თქვენ მოგეცათ მეორე შანსი, რომ ისევ შეიკრიბოთ ამ მაგიდასთან და ითამაშოთ და კითხვა იქნება ასეთი, რომ რას ფიქრობთ აი ამ მეორე შანსთან დაკავშირებით, თქვენი წინანდელი გამოცდილებაც რო გაგვიზიაროთ და რა მოლოდინები გაქვთ დღეს. ბრავო, აპლოდისმენტები დამატო. ბრავო! ბრავო, ქალბატონო ნათია, მართლა. მოგესალმებით, პაცემულო მაყურებლებო. როგორც აღმოჩნდა, ამ პროექტში მე ვარ უხუცესი. ხო. სანამ ილო ასაკს არ გვეტყვის თავი. ჯერ ილო. და სრულიად ტრაგიკულად ვერ მოვიგე ჩემი მაგიდა და მადლობა ორგანიზატორებს მეორე შანსისთვის, იმიტომ რომ ცხოვრებაში მეორე შანსი სხვა აღარ მიქნება. მაქსიმუმ მესამე. ჩემ შემთხვევაში მე ძირითადად მეორე შანსი არასდროს არ მჭირდება ხოლმე. თუმცაღა მოხდა სასწაული და მეორე შანსზე თავიდან დავიწყო. აუ და გეხოცე გამოცდილებაც მიაბირა. გამოცდილება, რა მოლოდინი? ძირითადად მეორე შანსი არ მეძლევა ხოლმე, იმიტომ რომ პირველივეს ვიყენებ, მაგრამ ამ შემთხვევაში მოხდა სამწუხარო ფაქტი, პირველზე ვერ მოვიგე, თუმცაღა მოიგო ჩემმა ძმის წულმა აჩიკომ. მე მინდა რომ აჩიკოს ფინალშიც დაუპირისპირდე, ამიტომ მეორე შანსი იყო ამისთვის საჭირო. რა თქმა უნდა, დიდი ბოდიშიც მოხდით რომ მოგაცნით მეგობრებო დღევანდელ თამაშზე, წინასწარ ბოდიშს გიხდით, იმიტომ რომ ფინალისტი მე გავხდები აქ. გამოცდილება წინა თამაშებს უყურე და რანაირად წავაგე მართლა, ანუ არ მესმის. მე მგონია რომ ეს თამაშები, თამაშის სტილისტიკა რო აჩვენო ნებისმიერ პოკერის დამფუძნებელს, ის უბრალოდ დროს გადაახვევდა და წაშლიდა. თუმცაღა ერთ-ერთი იმედი მე ვარ, ჩემ თამაშს თუ აჩვენებთ, აუცილებლად ისევ კონტროლზე დააბრუნებ და არ ვიცი, გისურვებთ წარმატებას, თუმცაღა არ გიშველით ეს. და კიდევ მინდა დავძინო, რომ გია ჯაჯაინძის თქვა, რომელიც პოდკასტში მომცა და მაჩუქა, დღეს ამდენი ხანია. ყავი რა მაგიდან, ეგო გეღვრება და. აქეთკენ დავღრე. თქვა, რომელიც მაჩუქა და ხელი არ მომიკიდა და ისე ვიგებდი ყველაფერს, დღეს მას ხელი გადაუსვი. ეს უბრალოდ არ მინდა რომ ამით დაგზაფროთ, მაგრამ იცოდეთ. მაინც ქვას თუ ჯაჯანიძეს? ჯაჯანიძის მოცემულ ქვას გადაუსვით, თვითონ ჯაჯანიძეს გადაუსვი პოდკასტში. აა, ოკეი. აი გია სუნი ნახე. ხელი. არა, თუ ხაზი. ხელი. ხელი, აი. წინა მაგიდაზე არც ისე კარგი გამოცდილება მქონდა, რადგან ისეთმა ადამიანმა მომიგო, ვინც არ იცოდა თამაში და ძალიან მეწყინა და ახლა ვფიქრობ, რომ ამ მაგიდაზე ყველა მიცის თამაში და მოლოდინი მაქვს, რომ უბრალოდ კარგი თამაში იქნება და ვნახოთ. მინიმუმ არ გამიტყდება რომ წააგებ. მინიმუმ არ გამიტყდება რომ წავაგებ. თან ძალიან აზარტული ვარ და თამაშებში რო ვაგებ. ცუდად როცა არ ვიმსახურებ წამწარდები. მაგრამ თამაში არ იმსახურებ წაგებ. ახლა კი თვითონ უშუალოდ პროექტის დამფუძნებელი ილაპარაკებს. ბატონი? ხო, მე იმით დავიწყე. ჯემალ კვარაცხ. მადლობა სპონსორს რომ მე ამარჩია, დიდი პასუხისგებლობა არის და მე მგონი კარგი მოთამაშეები არჩია იქ კომენტარებშიც ბევრი იყო. მაგალითად მახარაზე ბევრი იწერებოდა რომ კიდევ ათამაშოთ, კარგი იყო მახარა ძალიან და ასე შემდეგ და მაგიტო ეღვრება ეგო. ელენეზეც ძალიან ბევრი წერდა. ვერ მოესწრო იმ მაგიდების ჩვენება მაყურებლებისთვის, რომ დაეწერათ ილოზეც და კაკოზეც რა და მაგრამ ჩვენ ნახეთ, პასუხისგებლობა ჩვენ ავიღეთ, პირველი სეზონია და რაღაცეები ისე არ არის რა, როგორც უნდა იყოს და გამოსწორდება რა. მეორე შანსს რაც შეეხება, მართლა ძალიან გამიხარდა, ძალიან მიყვარს პოკერი და დღეს ვეცდები აუცილებლად რომ მოვიგო ამ მაგიდაზე რა. პირველ რიგში მადლობა კიდევ ერთხელ მეორე შანსისთვის. მთელი ცხოვრება შეიძლება რაღაცა შანსებით ვიყო. ხო და მადლობა და ერთი რამე რა, რომ მეორე დღეს აი რაღაცა შიგნით რო გიწვვის, აი რაღაცა ბანძი შეგრძნება გაქვს, ეგეთი მქონდა, იმიტომ რომ ჩიპ ლიდერი ვიყავი. ყველაფერი მიდიოდა ძალიან კარგად. მერე უცებ ბლაინდები და ის ანტრე რო გაიზარდა რაღაცა წკ და აჩიკო არ ველაძემ, რომელიც მთელი ცხოვრება აიდოლად ყავდა და დამანგრია უცებ და თქვა რომ სანამ მე აქ ვარ შენ ყოველთვის მეორე იქნები და მომიგო და აქედან გამომდინარე ძალიან გამიხარდა რომ აი ეს რაღაცა რაც გამომყვა აზარტი და ის მურტალი განცდა რომ აი ცოტა აგრესიულად მეთამაშე, ცოტა ის, ცოტა ეს. მოკლედ, ერთი დღე ძალიან ცუდ ხასიათზე ვიყავი რა. უბრალოდ ცოლმა მითხრა, რომ კაი, მაგის გამო ცუდ ხასიათზე რატო ხარო და მერე იმის მოსაჩვენებლად ვცდილობდი, რომ არ ყოფილიყო, მაგრამ მაინც ვიყავი შიგნით. მიხარია რომ მეორეჯერ აქ ვარ და ვნახოთ რა იქნება რა, იმედია მომეცემა. მოკლედ, მე საჩიკოსთან წავაგე. ამ კაცმა საჩიკოსთან წააგო და ორივე სურვილი გაქვს რომ რევანში ავიღოთ და აჩიკოებს მოუგოთ რა. მადლობა, აქ რო ვარ. მე ზოგადად მეორე შანსებს ძალიან იშვიათად მაზავ და ეხა იქნება ეგეთი მომენტი რომ მეორე შანსს გამოვიყენებ და აუცილებლად კარგი თამაში იქნება რა. იმიტომ რომ ყველა მაგიდის მოთამაშე ძალიან საინტერესო მოთამაშეა და გულშემატკივრობ თუ მე გავარდი, შეიძლება ილოს უგულშემატკივრა, იმიტომ რომ აჩისთან რაღაცა ისე აქვს, მაგრამ წესით მე არ გავარდები. ამიტომ შეგვიძლია დავცხოთ და ვნახოთ. მოგესალმებით მეგობრებო, დავბრუნდით კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ეპიზოდით. დღევანდელ ეპიზოდს რაც შეეხება წარუძღვები მე ირაკლი ლეშკაშელი იგივე პოკერტო. იმიტომ იქიდან გამომდინარე რომ ლევანი მაგიდაზეა წარმოდგენილი და ისევ და ისევ გაგიკვირდებათ და ჩემ ფსონს ლევანიზე განმათავსებდი. აი დაწყება. ვინმე წამოიგო კაკო? რა არის ბლაინდი? 500 არის ქოლი, 1000 მინი რეიზი. 1500 იყოს. რეიზ 1500 ილო fold. Le passe. ახლა მოდი ახლა დავაკეთებ. ვინ ამათ აი ლევანის სიტყვა. აი ბურგოს call. Call, big blind call და კარტი იქეთ. პირველი ხელი. ძალიან კარგი მოთამაშეები არიან წარმოდგენილი, ეგრეთ წოდებული მეორე შანსი მიეცათ მათ სპონსორისგან და ლევანს ყველას თამაში ექნება. საკმაოდ კარგი შემადგენლობა. Call. მე მართლა ორი დღეა აი იმენა უზივარ რა. ლევანის სიტყვა არის ჩეკი. ჩეკ. მახარ, შენი თქმა. ჩეკ. მე ტუზი მყავს. 5.5-ია ბანკი. ხო და მაშინ შემოვალ, ხო? რომ რაღაცა ისე არ მოხდეს. მოდი 3 იყოს. 3000, ბეთ, ლევან. Call. Call 3000, მახარ. წადი სახლში. დაისვენე სახლში ცოტა ხანი. ეგრევე ამბავი. არა, არ გინდა ჭაპო, ძლიერ გატეხავს, აღარ გინდა. მე მგონი. არა, თერნი მაინტერესებს. ხო, მაგრამ თერნს ისედაც ნახავ, უფასო. კაია, მე სწავ. Call. არა, ჯობია რომ კაკო გახდეს ჩიპ ლიდერი. ლევანის სიტყვა. ჩეკ. ჩეკ, მახარ ჩეკ. კაკომ ბეთოს. მოდი იყოს 5. 5000 ბეთ. Call 5000 მახარ. ნია. რივერსში ვერ, ანუ fold. 3 დაქოლე 5 ვერა. ტუზი. რივერ. ოპა, აქ ეხა ვალეტი ისაც მავს. ლევან, შენი თქმა არის? ჩეკ, ჩეკ შოუდაუნ, კარტები გახსენით. ოპა, სადამო, ლევან. ხო და მე ვალეტს ველოდებოდი. რატო არ გაიმასაკენ ისეთ? არა, იმას ველოდებოდა, იმან იცოდა რაც მოხდა. რომ თვითონ აიცოდა. ვიცოდი რომ ყავდა ეგ დრო, მაგრამ მე მყავდა კაროლი და ვალეტს ველოდებოდი. და შენ გაგიმართლა ლევან და აუცილებლად გამოვყნავდი. მაინც პირველი მანამდე უნდა დავიწყო. კარგად დაიწყო. კი, მშვენიერი. ლევან. ხო იცი აქედან ადვილია ხოლმე. 200, 500. კაი, დაწყდეთ, ჩვენ მივხედავთ ჩვენ თავს. მახარ, ამდე შემოდი. ეს ჯაჯანიძეს ქვის ისტორია რა, რაღაცა მგონია ჯადო გაგვიკეთა ახლა. და ვიცი. რაღაცები შვრებათ. ამა გააკეთა ჯადო მოიგებდა მაშინ. აი იმან გააკეთა თხოვა და წინა ხელს მოიგებდა. არა ხო და მაშინ არ ქონოდა ხო გააკეთა. რა კი ჯადოა. 500-ია ქოლი. Call. Call, კაკო. Fold. Fold. ილო fold. ლევან შენი სიტყვა 500-ია ქოლი. კაკო, რამდენი ბეთი გააკეთე შენ 1500 გაამართლა მაგ. 1500. 1500 ელენე fold, მახარ. Call. ოპა. Call 1500. თამაში ხარ 3. ფლოპ. მახარ, შენი სიტყვა არის? ლევანმა ბეთოს ჩეკი. ჩეკ, ჩეკ, ლევან შენი თქმა? 10. 10000 ბეთ. ჯვარი გეწეროს მართლა. Fold გაინტერესებს? კი. სულ რომ 4-7-იანი მეჭიროს. კარგი იყო ყველაფერი, აი 2 ან 3-იანი გეჭირა. კარგი ვალეტები იყო ლევან. 6 და 3 ბანკი. კამერას მივათა ვალეტები აჩვენე. არა, ძალიან პანიკაში ეთერში ნახავ. ძალიან პანიკაში გადაატყა ლევანმა 10, მე მგონია რომ იმდენად შეეშინდა, რომ თვითონ რაც დამართა სხვას რომ თვითონ არ დამართნო და არა უშავს. ფინალში უნდა. ძალიან აგრესიულად თამაშობს ლევანი და იძახის. ვიცი რა მაინტერესებს, აი ხა ვინ ნერვიულობთ? ლევანი. აი ეხა აი ყველა ისე რომ გრძნობ რომ ნერვიულობ რა. ყველა ხო? ანუ მე მარტო ვარ. მე იმას ნერვიულობ რომ ამდენი ფული დავკარგე. ხო მე ეგ თავად თავად. თქვენ ის ისტორია იცით, ერთ-ერთ მოთამაშეზე მომიყვნენ რომ რაღაც ტურნირს თამაშობდა რა. შენ ნერვიულობ? საათი ეკეთა. მე ნერვიული ხო და მეც მაგრამ ნერვიული. ძალიან რო აუჩქარდა გული რა. რაღაცა თემა იყო რომ უნდა მე რა არ შეგემჩნეს ნერვიულობა რა, ეგ თემა იყო რა და 500 არის ხო. საათი აუწიკწიკდა რომ გადააჭარბა 200 გადაცდა თუ რაღაც. საათს რომ სასწრაფოში დარეკეო რა. ლევან შენი თქმა? ფოლდი. ფოლდ ელენე, ფოლდ მახარ. ან პულსი საჭირო. მეთქი. საათმა დაწვა. არა. ანუ შუქში ვერ გამარტო ხალბატონი ათია შეგიძლია ფიშკა ან შვიდიანებს ხედავ და კაროლს. ხო და მეც მიკეთე. კაროლი არის. შენი სიტყვა? ორი არის ბანკი. კიდე ერთი ამბავი. ვულოცავ მავანს, ავანის არხს, მის შემოქმედებით ჯგუფს, ნუ ლევანის იქით კიდე არიან ბიჭები, ვინც ამ ყველა ამ პროექტს აკეთებს და ყველას ულოცავ ამ კარგ ხალხს 100,000 ასვლას და მალე 200,000-ც ასულიყვნენ. მაყურებელი ერთი რივენი მანახე. კაროლი. ორი კაროლი გაყარე რა, მაყურებელი მიხვდა ლევან, ოღონდ რას არ ვიცი. ორიანი მეჩი. რამდენია? 500 არის. არა, ორიანი არის ყველაზე ძლიერი კარტი მსოფლიოში. როგორ უნდა კაროლ ორიანი? ანუ პირველად რუსეთ-უკრაინა რო დაიწყო, კაროლ ორიანი ეჭირათ. ვის? ტრამპა რო უთხრა, შენ კარტები არ გიჭირავს. კაროლ ორიანი არ ეჭირა. შევა პუტინს ეჭირა. ფლობზე ვხედავ 6-იანს და 4-იანს. ილო, შენი სიტყვა? გიორგი ლელა კაკულია. 500 არის კოლი, ფოლდ, ელენე. კოლ 500, კოლ, გიორგი. Fold. Big blind. 2000 დავამატებ ზემოდან. ჯამში 2500, raise. ელენეს სიტყვა. აქ მარტივი იაფი შოუ იქნება მეგობრებო. Call 2500, call. თამაში ხარ სამი. ამდენზე დაგაყრევინოთ ვერ ხვდები. მაინც სხვას მიერ, აგროვებ და მე სხვას მიერ და. Flop. აუ რა კაია. კაკო სიტყვა. ჩემია? კი. პა ბლაინდი ვარ. Big blind. რა ჭირავს? მაგარია. მოდი 5 შემოვალ რა. 8 და 2 არის ბანკი. 5000 bet, call 5000 მახარ. Call. მეც ვერ მგონი. Turn. კაკოს სიტყვა. რამდენია ბანკი დაახლოებით? 23200-ია ზუსტად. მაშინ 23200 შემოვა. 23200. ონლაინ პოკერში იყო ეგ. Call? ფიქრობ. არ გაქოლოთ რა. ძალიან ძლიერი ხელი იყოს. მე მგონია რომ ვაფშე არაფერი არ ყავს. აუ ძალიან არ მინდა რომ პირველი გავარდე. მაგრამ არ გინდა. მაგ შიშით უფრო იმას. ოლინ, მახარ. ფოლდ. ვაცდი. ხო გითხარ, მე მგონი. არ გამაგდო პირველი. როგორ უნდა გავიგდო? არ გაგაგდებ დაყრის ხო იცი ახლა. კაკო შენი სიტყვა. Call. ოლინ call გახსენით შეუდავ. ელენ გახსენით. აი 1000% ვიცი რომ მიერ. ნერვიული. ერთი კარტი. არა, გახსენე ერთი. და ოპა. აგვივიდა? არა რა, აგური უნდა, აგური. უნდა ორი აგური. წინაზე რო გამ. აგურები ვის? მიხარხა. ხარე მიაქცე. მოდის. საბატიე. მე ვთქვი რომ მიაქცე, კი ლევანს უთხრა ვიცი. აუ მაპატიე. მახარ მე შემოცონა. ფორტუნა ელენეს ძალიან სწორი იქნება, მაგრამ საღოლრო არ დაწექი. იმიტომ რომ ყველა არც უნდა დაწოლო. არ უნდა დაწოლილიყო, ხო იცი? წყალი გიდა. მე ვერ შემომჩნიე თავიდან ორი აგური იყავი. ეს არის ყავს შამპანი. ჟონგლირობა ისევ არის. ყველაფერი აქეთ. სამწუხაროდ ძალიან ტრაგიკულად დავმარცხი, მაგრამ მესამე შანსი თუ იქნება. დავიძახე. აბა თქვენიც. მაგარი. მაგარი. ილოს გადახდილი სუფრა. კვარა, შენი თქმა არის 500 არის call-ი, 1000 mini raise-ი. Fold, ელენე. 1500. Raise 1500, მახარ. ხო ვერ ვითამაშე ნორმალურად. Call 1500, fold, ილო 1000 უნდა დაამატო call-ის შემთხვევაში. ბატონი წამყვანი ძალიან პასიურ სტრატეგიას მიმართავს, როგორც წინა გადაცემაში საკმაოდ პასიური იყო. თამაში ხართ სამნი, flop. ნახოთ. 7 7 7. მეგობრებო, მოგიწოდებთ რომ დავალაიქოთ აუცილებლად ეს ვიდეო, გავაზიაროთ თუ შევძლებთ და გამოვიწეროთ ეს არხი, ვისაც ჯერ კიდევ არ გვაქვს გამოწერილი, იმიტომ რომ წინ ძალიან კარგი მეორე სეზონი გელოდებათ. ძალიან კარგი ფინალური მაგიდა გელოდებათ, რაც ყველაზე მთავარია და მოკლედ სულ ტყუილად ველოდებოდი. შემოდგომიდან უკვე მეორე სეზონზე ბევრად დახვეწილად წარმოვსდგებით თქვენ წინაშე. ვაფშე არ ვხელავ შენ. ორჯერ რაც დავყარე. ორჯერ ამოვიდა, ერთხელ full house-ი, ერთხელ street-ი დამქონდა. წარე თამაში რო დაგვირიგო ერთხელ შეგიძლია, აი, ოპა, რა მაგარია, აი, ძალიან ხოცვა ჟლეტა მეორე ხელში. არა, არ მენძევა, პროსტა სტატისტიკას ვთვლი რა. ელენეს სიტყვა არის? თუ არა. ლოცულობ თუ რას აკეთებ? არა, უწყევლე. Call. მაგ ჯაზოს რო აკეთებ მე ვიკეთებ მერე მიდი კიდე. რა, არა, ეხა წეგან ამიცდა ხელა შემდგომ ეხა. ჩემთან ჩამოიგა. მახარ, შენი თქმა, 500-ია call-ი, fold, გიორგის სიტყვა, 1500 raise. Fold. ლევან 1500-ია raise-ი. 500 მაქვს დასამატებული. 1000 უნდა დაამატო call-ის შემთხვევაში. წუწუნებს, ბიჭო, აი. Call, ელენე. ნეგრელი. ჩემი იმე. Call, თამაში ხარ. ანგოლა Flop. ლევან, შენი სიტყვა, check, check, მახარ. ისა, ბოდიში გიორგი. ორნახევარი. Bet. ლევან, შენი სიტყვა. ბატონი გიორგი საკმაოდ სტაბილურად მიყვება. ფიქრობს ვითომ არ დავიწვა ილო მეროშვილი, თუმცა მას დაფოლდილი აქვს. ხარ რა უნდა დავიწვა, დავწექი. ხო, მაინც ზგლიაც არ აგდებს. აი, მაშინ ეს უნდა ვქნა, აი. Call 2500. მიწასთან გაასწორა. თამაში ხართ ორნი, თერ. და გასწორდება მიწასთან. ლევან, შენი სიტყვა? Check. Check, check. River. ჯვარი. ლევან 5. 5000, 10 და 2 არის ბანკი. 5000 bet. მე რო ვჩუმდები, ესე იგი მაინტერესებს. მეც. Fold. 10 და 2 ბანკი. ისე ნორმალური ადამიანი გაშლიდა ლევან კარცს და ვაჩერე და ამოუღე დამა. აუ ლევან, მაგრამ გაგიცის სადღაც პალასა დაგივარდეს რა. აღარ დავწვევი არც ერთ კარტში ახლა. გაიზარდა ბლაინდიო? გაიზარდა ბლაინდი. წინა თამაშზე იყო რომ პირიქით აი საერთოდ არ მომიდიო. მე ჯერ სათვალეს არ ვიკეთებ, ალბათ დააკვირდი, ხო? ჯერ არ გჭირდება. ეხლა მომდის როგორც აი შენ რომ მოგდიოდა ხო წინა თამაშში? არა, მე არასდროს წესიერი კარტი არ მახარ, შენი სიტყვა 600 არის call-ი. თუ დამაცდი, რა თქმა უნდა დაგაცდი. ქალბატონო ნათია, call, fold, ილო 600 call-ია, 1200 mini raise, fold, ლევან 1200 mini raise. Mini raise 1200, ელენეს სიტყვა არის. Fold. გამორიცხულია სამი ხელი, პროსტა ტიპს. Fold. რანაირად შეიძლება რომ ამაზე ძლიერი კარტი გყავდეს? ორნი ხართ თამაში, მახარ, შენი თქმა. ზევიდან 1200 დააგდო? არა, ჯამში 1200-ია. შენ 600 უნდა დაამატო. აა, მიდი ხო. Mini raise-ი არა. ხურდებილი და გაუშვა, ხო? თამაში ხართ ორნი. კრუპნი ფულებს იტოვებს. დღევანდელი მაგიდა როგორც არ უნდა დასრულდეს. დარწმუნებული ვარ კომენტარებში გაისმენენ. მახარა. მახარა. უფრო მეტი უნდა დაგერწყა ლევან და 3600 არის ბანკი. აუცილებლად დამაწყდი. Call. ეხა თუ ამოვიდა ის კარტი, всё. ლევან, შენი სიტყვა? ეხა უფრო უარეს. Check. Check, check. River. გაჩეკავ. ლევან? ახურა ფლეში. 3. 3000. Bet. Fold. Bank. ბევრი არ გეწვალა წინაზეც რომ გადმოგვიწვა. 7 და აუ მე ისე უნდა ადრე. All in a month. Call. არა, ერთ კარტს ველოდებოდი მე და ის ერთი კარტი არ მოვიდა. დანარჩენი ეხა ღმერთის იმედად ვერ წამოყვება. მახარ big blind-ი ხარ შემოდი. კაი, არა ესე ფრთხილად თამაშო, კაი. ეს არის არა 600-ია big blind-ი. და დღეგეც 600. დღევანდელი მაგიდა მგონია რომ საუკეთესო იქნება, მაგრად დაიწყო. კაი, ბიჭო, ორი ჩიპი დააგროვე და არა, მე არა. აგერ ელენე არის ფავორიტი. ჯერჯერობით და მაგარი ფილ აივი ჩვენ მაგრად დაიწყო, რა ვიცი. თუ როგორ შეეფერება ბიჭო, ჩიპებით ან რა. არა, როგორ შეეფერება. ბატონო წამყვანო, თქვენი სიტყვა. 600 არის. 1200 რეის, ილო, fold. ლევან შენი სიტყვა. Call. Call 1200 ელენე. Call. მახარ. Fold. თამაში ხართ სამნი. Flop. ელენე. Check. Check. გიორგის სიტყვა არის. ამდენია ისო? 4800. 2.5. 2.5 ბეთ, ლევან. Fold. Fold, ელენე. Fold. Fold. ბლაინდები შემოდით, სმოლი და შეგიძლია უბრალოდ ნახატიანი ერთ ცალი კარტი რომ მომცე, რომ ნახო როგორია. რა თქმა უნდა შეიძლება. რომ ანუ ხო ხვდები რომ წინაზე მახსოვს დამების მოთხოვნა ქონდა, აი დამა თუ შეიძლება. ერთი ცალი. ეხა ერთი ცალი ნებისმიერი ნახატიანი კარტი. წინაზე მახსოვს რომ ქალბატონ ათიას მოუთხოვე კარტის შეცვლა და გავარდი. ეხა ორივე ერთი წითელი. აღარ გვაქვს მეტი კარტი. რა აღარ გვაქვს ბიჭო. ილო შენი სიტყვა. რა. Call 600 ლევან. Call 600. Call. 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 მახარ. Call. კოლია უკვე. 4.5. 4.5 სულ. Fold. ბევრია ძალიან. Fold. გიორგი ხემის პარას ვეჯახებით გიორგი. რას ეჯახებით რომ? რა გაკეთო გიორგი, ეგი არ გაკეთო, არა ქო. Call. ან მე არ ჩემი ფული მომიცი უკან. ვახ, ის 600 წამართვი? ის 600 წამართვი? არ წაგართვი, უკან დაგიბრუნე. აქ არაფერი არ აძევს და. აუ შარზე ნუ ხარ ეხლა. მახარ შენი თქმა არის. რამდენი წაგართვა? ქვეყანა. 600? Check. 6.5 რა. 6.5. 11 და 4 არის ბანკი. Fold. Fold. ასთა ტრენერი ვერ მანახე გთხოვ, რა ძალიან ბევრმა გადახვილი დაიყო. არა, ხელის პარას ვეთამაშებოდი. ჩემივე ხელის პარას. არა, სწორექენი რა. ხო და ნახე, აქ ხელის პარას ვეთამაშების გო ჩემი ხელის პარით. და ცუდი ამბავი შეიძლება მომხდარიყო ძალიან. ორიანი რო დაედო სლობზე. რო დამინძრებოდა მე. თან სხვადასხვა ფერი. ბლაინდები შემოდით სმოლი ბიგი. აა, ეხა ხო შეიძლება ტუსკა რო ვიყავდეს. გავიგე მაგრამ ძალიან რისკზე მიდიხარ რა მაინც. ტუსკაროლი ან 4.5-ს არა, ხო, მაგრამ ხო რა, ან უნდა გადაარტყა, ან დაღარო. არა, მე ეს ვამბობ, იცი შენ რო ტუსკაროლი ყოლო დამეთქი. როგორ არის, იცი, ყველა ხო 600 შემოვიდა, ანუ ტუსკაროლი 600 არ შემოდიოდა რა, რა სწორებდა რა. აა მაგრამ მე მაინც დამეხო 4.5 ჯერი იყო რაღაცა ის. ჩემი აზრით როდემდე ვიჯდე ეს, სადღაც ხომ უნდა ვიჯდე. ელამდე. Small blind-ი ხართ, რა შემოხვიდეთ და მავე შენი სიტყვა არის 2000. 2000 რეის, ელენე. Fold. Fold, მახარ fold. ბატონო წამყვანო თქვენი სიტყვა 2000-ია რეისი. Fold. 1000 რამდენი? აი ეს შემოდი და ეგ არის. თუ ქოლია. რომის გავიდა. თამაში ხართ ორნი. Flop. აა, ეს რაღაც უგარი არის მანდეთ. ილოს სიტყვა არის. Check. 3.5. 4900 არის ბანკი. Fold. აუ, ერთი ისა მაქვს. წინადადება მაქვს რა. დიახ. თქვენ თუ იქნებით თანახმა მერე. რა აბა? რო დილერმა რო ითამაშოს ერთხელ. 2.5. კომენტარებში დაწერეთ თუ გაგისწორდება. რეის 2.5, მახარ შენი სიტყვა. მე ვინაიდან მეჩქარება აუცილებლად უნდა გავქოლო. Call, fold, ილო. 6 საათია უნდა გავიდე. Fold. საათი არ არის აქ. ტელეფონში ხომ აქვს? 2.5-ია რეისი. ბიოლოგიურ საათს გულისხმობს. ბიოლოგიური საათი. შეგძლებითი საათი. თამაში ხართ ორნი, flop. ელენეს სიტყვა. 2.5. 2.5, მახარ. Fold. ლევან, small blind-ი შემოდი და მახარ შენი სიტყვაა. 800 არის ქოლი. 2 და 5. 2.5 raise, fold. Call 2.5 ლევან. მე რამდენი უნდა დავამატო? აჰა, თუ გინდა 2.5. აი, call. Call. აი, call. ურა, ბანკი იკვრება. იმე, როცა თამაშს მოვინდომებ? თამაში ხართ 4-ნი. აი, მთელი მაგიდა თამაშობს. შენ ხო არ დაგაკომპლექსო პირველი ვიდეოს კომენტარი. ლევან, შენი სიტყვა არის? აა, ვაფშე არც წამიკითხავს. თუ ბევრს ლაპარაკობს, მახარაო რა. 10 და 8 არის ბანკი. ჩემი სიტყვა არის ჩეკ. ჩეკ, ელენე ჩეკ. 5000. 5000. მახარ 10, ილო. Fold. ლევან. მე როგორ მინდოდა, მაგრამ აი რა. Fold. ელენე. მარტო ჩვენ ვართ. თქვენ ორნი ხართ თამაში. 5 უნდა დაამატო ქოლის შემთხვევაში. All-in. All-in. თუ გეჩქარება. თუ გეჩქარება. სად დაიჭირა ჩემი? თუ გეჩქარებოდა ჩემთვის მოგეცა იქ ჩიპები. აა. იმის რომ არაფერი არ არის, შეიძლება, მაგრამ ცუდ კაცი არ თამაშობდა. დამები უჭირავს ამასაც? არ ვიცი, დამები ყავს. ხო, არ ვიცი, მე ვალეტი მიჭირავს რა. შენ თუ დამები გიჭირავს, ერთ-ერთი მეორე კარტის იმედი მრჩება, რომ ორ პარაში მოგიგო. დამის ამოშლის შანსი არ არის. ან ისევ ფლეშზე მიყვები? არაფერი, ეხლა მე დავაოლინებ და წავალ. არა? All-in წასულიყო. All-in. Call showdown. ნუ ის ქოლი გამოდის. დანდებულობაში გეთამაშე რო იცოდე. გახსენით კარტები? ორი პარა ყავს რა დებილო. წინა რა გინდა? წინა ელენე. წინ ვარ, კი, პროსტო თავი დავითამაშე დებილობაში. Full house. სად გარ? კაი. მერე სხვაზე იტყვი რომ რაში გამიქოვაო მაგრამ აუ ხო მაგრამ ძალიან დიდი ბანკი იყო და ფერში იყო და საყვარელი არა არა კაი იყო შენც უნდა გეთამაშო პროსტო ძალიან არავის რო არ დაიქოლა მე კიდევ ვერ წავედი ამის დედა მოტყა რა ელენე ალბათ ერთ-ერთი ადამიანია ვიზეც არ გამიტყდება რომ მოიგოს იმიტომ რომ ხო მაგრამ მე წინა რაც მომიგე ა გეწყინა რომ მომიგე ჯერ სად ხარ ანუ ჩემით წახვალ აქედან ხვდები ნახოთ ეხლა ალბათ იმას ეხლა აღარ გეჩქარება ხო მე ეხლაც მეჩქარება ამის ბიგი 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 can't you see დაშინებული ილო შენი სიტყვა არის რატო ხარ დაშინებული ქოლს ამდენი უნდა 800 არის ქოლი 1600 იქნება მინი რეისი ილო წინასწარ 15 გადმოაგდე რომ აქ ქაბატონი ელენე მეც გადააგდე. ხო, მე ქოლ. ოპა! მალადეს, ქაბატონო დედას პიცაო. მართლა ხელები ამიწევია, რეიზის გარეშე უბრალოდ კარტი გვანახეთ. მას აი ეს არის. გვათამაშეთ. ყველა ხართ თამაში, ფლოპ. ნამდვილი ფულის გადახდა. 7-იან, 8-იანი. მახარ შენი თქმაა? ცოტა გადავამოწმებ ის მეორე 8-იანი იყო თუ რა იყო. ოპა. ჰუ, იქნებ ვინმე წამოვიკიდო, ჩეკი. ჩეკ, ჩეკ. ჩეკ, ლევან. რატო ყველა? ჩეკავთ ყველა და შენც უნდა გაჩეკო, იმიტომ რომ კაცური თამაში მიდის. აა. 1500. ფოლდ. რის გამო დათმე კაცო. 3 და 8 არის ბანკი 1500 fold. აი, თავისი 6-ია. ხო. მაქსიმუმ ისიც. აა, მე fold. Fold. ხო, აბა რვიანი აქ ჩეკავდა, აქ 6-იანი შემოდიოდა. გინდა გავხსნათ? ნახე 200-იანს. ხო და მაგას გონი ლევანა ისეთ ჯიშებს შევკიშივით უბრალოდ იმან არავინ არ მოუგო. 1800 ხო ეს 1000. ლევან, შენი სიტყვა არის 800-ია ქოლი. სიტყვა მითხარე და გავაგრძელებ. 3.5. 3.5 რეის. Fold. Fold. კიდე ხელის პარა ჩემი, აი ბიჭო. Call 3.5 fold. კაია, აი ჩემთან წააგე. ბაზარია. სხვა კალოდით შენი სიტყვა არის? რამდენი უნდა დამატება? 3.5 არის ჯამში. დამა ჯამში 3.5 უნდა დავამატო? არა, 3.5-ია სულ. ხო და მე რამდენი უნდა დავამატო? 2 და 700. წაიღე ეგა და 3.5 მოგვეცი. დამა ვალეტი, ლევან და ეგ ვალეტები გაცისკრავს, არა? თუ 7-იანი. ო. ლევან, შენი თქმა. ჩეკ. მახარ? ჩეკ. სადმე წამომიკიდებ ლევან, რაღაც ოპა. ისევ ჩეკ. ჩეკ, ჩეკ. რივერ. კიდე ჩეკ. ჩეკ, ჩეკ, გახსენით რა გყავთ? ხელის პარაგეტი რა. ტუსკაროლი. უნდა დაგეტყა ბატონო და წამოდი. სამი ხელია არ გაუმაზავს კარტი რა. ხო, მაგრამ ნუ და მაგიტო იქნებოდი თუ გადუნი, მე აი მაგკარჩო გამომყვებოდი. რატო? ბლაინდები შემოდი მოლიბიკი ხო არ გაზრდილა? აი შენც ხო არ გეჭირა. 12 მოთამაშე ვარ, შეიძლება ორიანში გეთამაშებოდი. შენც არ გეჭირა. რას გაიგებ? დიდი ბოდიში თუ ცენზორი. ნახოთ, იქნება რაღაც ხელები, სადაც ის რა იმედი, მაგ კეპით რისი იმედი გაქვს ბიჭო? რა კეპით? ესეთი გაქვს შენ სხვა ფერი. ლევან, big blind-ი ხარ შემოდი. თუ არ მოგეწონა, უკან მომეცი. ყვითელი მაქვს მე. ეგ რა ფერია? ლურჯი, გაგიცვალო. ცისფერია. ლურჯი არ არის. ცისფერი უფრო მუქი, ესე ლურჯი უფრო. არ მინდა. всё, კაი. ძალიან ხარისხიანია რო იცი. Big blind-ი შემოდი და ანტე, ელენეს სიტყვა არის. ხო. 800-ია? კი, კი. 1 800. Call. Call. მეორე 800. 1 800 მეორე აა. 3600. 3600 რეის იოლ სიტყვა. არ გაქოლო მახარე ხა არ გაცისკრავს. გთხოვ არ რატო? გთხოვ არ გაქოლო. გეხვიწები ამ ეს გამაქოლები რა. არ გაქოლო დამიჯერე რა. ეხა გაქოლავ და შეიძლება წააგო. არა რატომ უნდა წააგო? რა კარტი ამოდის ხო ვერ მეტყვი. არა მე გავყვები. შენ გაქვა მდიდარი ხარ. 3600 ელენე. მდიდარი მელეხივით იქცევა ჩემ. ეს არ არის 3600. ესე კიდე. აი ეს არის. ილო, გავყვე? უბრალოდ მითხარ კი ან არა? კი. მოდი, მოდი. ბაზარი არ ვიცი, fold. აი, არ მინდა რომ უყურო ფლოპზე რა ამოვა მართლა, აი. თამაში ხართ ორნი ფლოპ. შენი სიტყვა, ლევან. რამდენია პოტი? გიორგის. 9 და 4. 5000 bet. Fold. ბლაინდები გაიზარდა 500,000, აუ კიდე შენზე გაიზარდა ეს. ხო, ჩემზე იწვა. ლევანმა დაიწყო დაცლა. რა? არაფერი ის ჩემს რაღაცა. არა, ეს პირველი დაცლა. ცლის ბა. ალიავებს გონებას ჯერ სადახარ მელეხობა გადაეზარდა გოიმობაში ალიავებს სისულელეში. მადლობა ეს. მელო წურწუმიას პატარა მონაკვეთიდან სიმღერიდან. მახარ შენი სიტყვა. არ მაინტერესებს. ამ მელოდიურ ფონზე. ინტელექტ კლუბში მუსიკა. 2.50. ორნახევარი. პაუზა. Fold. ილო, ორნახევარი არის რეიზი. რირეიზ 10. უნდა ვიო. რირეიზ ბოდიში. Fold. მე დავითვლი. თამაში ხართ ორი. ოპა, სათვალეს ჩამოვიწევ ილო მოიცა. დავაი. Flop. 22 ნახევარი არის ბანკი. ნებისმიერ ილოს ბეთზე ჩეკ. კი არა დავქოლა. ილო 15. სისულელეს აკეთებს რა, აი მართლა სისულელეს აკეთებს ბიჭო. რამხელა ბანკი ყოფილა, რამხელა პოტია. აუ ითო არაფერი და უცებ მოგროვდა რა. ხელისპარა, ვალეტები, ტუზით იმენას სახის გაძროფ რა. ფოლდი. Fold. ორიანები ყავს. გვანახე რა. ერთიც. იყო შენ? 22 ნახევარი პოტი, ილო მამი კარტი. გვათამაშეთ რა, ტროლული იგრაიშ ბრატა. გიორგის სიტყვა არის. ბატონი წამყვანი, fold. ილო. Calls რამდენი უნდა? 1000 უნდა calls, 2 უნდა mini raise. 1000-იც კაი ბეთი არის. Call 1000, ლევან. Call ელენე. Call big blind. Check. თამაში ხართ 4-ნი, flop. ელენეს სიტყვა, check, მახარ. Check. Check, ილო. ტუსში ვერ ვეთამაშებ, მეშინია. 3000 bet, ლევან. Call 3000, fold. თამაში ხართ 2-ნი, turn. ილოს სიტყვა არის. 4000. 11 არის ბანკი. Call 4000. River. ილო. Check. რევან. 5000. Fold. აუ, ერთი დამისალე. ესენი ათასები? რა გადაწყდა? აი, ათასები. ლევანა დააწინა. 19000 პოტი. ხო, მე დამაწყდა. ეს თინახატიანი კარტი მომეცი და აი ამ დარიგებას ვიგებ. სულ მწუწუნებ რა. ეს თინახატიანი, მადლობა. ხო იცი ვინც წუწუნებს, მე იმის იმენა ყველას კარტი მოს. ილო, შენი სიტყვა. ხო. აი სათვალე რო არ გიკეთია მაგის ბრალი. მე ერთ წელს ვეღარ ვხედავ გარიგე. 1000 არის call-ი, 2 mini raise-ი. 1000 არის call-ი. კი ბატონო. Call. ლევან, შენი სიტყვა არის? 4000. Raise 4. ელე. Fold. მახა 4 არის. მე და 100 დამიბრუნე რა. Call. 4? კი. Fold. ილო. ამდენი უნდა 4? 3 უნდა დაამატო და ეგ არის. Call. მადლობ ვალის დაბრუნებისა. მიდი და ეს აი თან უყურებ, მიდი და ეხ გაწურე. Flop. მახარ. თამაში ხარ 3. Check. Check. ილო. Check. 10. 10000. ბანკი არის 15. Call 10000, ილო. Call. Turn. Check. ილო. Check. ლევან check. River. 44 არის ბანკი. Check. Check. ლევან. 20. არა, 15 ბოდიში. ილო არაფერი უჭირავს. აიღო. Fold. ილო. Call. Call, showdown. გახსენით. Street. ხო არ ღადაობ, სად დააგდო, დამაჩე მიდე, დავატირე და მაინდამაინც ნამეწია რა თავიდან. ხო არ გამოყვებოდი? მე ჩვენს რომ ხო, მაგრამ შენ რა შეთამაშობდი? 74 ბანკი. დამასხიან ჯვარი სახლი შემქონა და ბოლოს სასტრირე მქონა. არა, ეხა რაში გადაიხადე? და ეხა დამაში რაღაცა ვიფიქრე რომ ამას არ ყავდა ეხა უპარა რა. ორი ტუზი, ორი კაროლი არ მეგონა რომ ყავდა. მეგონა რომ ვალეტი შეიძლება ყავდა ტოპ კარტი. ან უნდა ამეწია, საფლეშეს რო ველოდებოდი მოშნათ. ან ტრაკი უნდა დამეყენებინა, მაგრამ არც ერთი არ ვქენებდა. მეც საფლეში მყავდა, კიდე კაი არ ბლაინდები რო შემოხვიდათ, სმოლი ბიგი. დაბალი ფლეში მეყვანებოდა და მე წაიღე. ძალიან დიდი შეცდომა ვიდეოში. ზედიზედ სამი ის. ელენეზე გაიზარდა. ისევ, ბლაინდები შემოდით 700,500. მე ვარ ეხლა. არა. ანუ ეგ ნიშნავს რომ ინტენსიურად ერთ-ეგივე დროში ვთამაშობთ ყველა ხელს. მახარ, შენი სიტყვა? 1500-ია call-ი, call. გიორგის სიტყვა? 4000 raise. ანუ მართლა რა. Call 4000, ლევან fold, ელენე fold. მახარ? სულ 4 ხო? კი, სულ 4000. Call. Call. თამაში ხართ 3, flop. და დავრჩებით 1-1. მახარ, შენი სიტყვა არის? Check. ფლოპზე ნახატიანი კარტი დაიდო. ხო? ეხლავე დავითვლი და გეტყვით. 15 და 7-ია ჯამში. 7.5. 7.5. დავატოლოთ კიკერები. ოლინილო. კიკერი გააჩნია რა. Fold. ეგეც არის. მახარ, შენი სიტყვა. ამ ეტაპზე დავინდობ ყველას საერთოდ. არავინ არ. ფლოპზე რო იდება. გეხვეწები მას ქენი რა. ნახატიანი კარტი რო იდება ფლოპზე, მე აღარაფერი მკითხო, უბრალოდ დაფოლდე ჩემი კარტი და წაიღე. მე მივხვდი, კაროჩე, პოკერი, რამდენ გინდა უყურე, გინდა არ უყურო, გინდა ყველაფერი არის პრაქტიკა. აი ხა მარტო წინა თამაში. რაღაც შეცდომები რაც დაუშვი და ეხა რასაც დაუშვი, შემდეგ თამაშზე მაგას აღარ დაუშვი. შენ შეცდომებს რა. არა, ყველაფერი შემდეგ სეზონში უკვე. ხო, შემდეგ სეზონში. აბა ეხა მართლა. აუ, ისე ძალიან კაი იქნება. მე და ან მე და კაკო შეკრიბეთ როგორც ტრავმირებული ორი. ნახე, შენ შემდეგ სეზონში სავარაუდოდ, ანუ ესეთი ცოტა ჩიპები შეგიძლია აქედან გავარდნილი ხალხი. ეხლა უნდა გაწუხო. შემოდი ბლანკი. ეხლა სულ ოლინები უნდა ვიძახო. არა. ბიგი? 1500 ხარ და პლუს ეს ან. ეხლა ჯერჯერობით გააქვს შანსი. შანსი არა მაქვს. ხო და აქედან გავარდნილი ხალხის ანონიმური ის გავაკეთეთ. გამარჯობა, მე ილო ვარ, მე პოკერის ტურნირში გავაკეთე. გამარჯობა ილო. ჯგუფი გააკეთე. თქვენი სიტყვა? Fold ილო. რამდენი უნდა? 1500-ია ქოლი. Call 4500 როგორც ბატონი წაყვანი არ ეიზებს. 4500 fold მახარ. რატო ასწავლეთ? აი ეს რა? წინა თამაშის ვიდეო ედო და ამას თუ გამატანთ, დავამონტაჟე. სამი უნდა დაამატო ქოლის შემთხვევაში. არა, ფაფში სასწავლება არა. ასე რაღაცა სასწაული უნდა მომივიდეს, რომ ლევანს მოუგო, იმიტომ რომ ბატონ ლევანს ძალიან მაგარი და მათემატიკა მათემატიკა. არა, სამი უნდა დაამატო ქოლის შემთხვევაში. აი ზუსტად ის სამი წითელი. Call. ბანძი კარტი ილო ბეზად კაზნი იგი ბრახ. ეს და მერე თამაში ხარ სამი ფლოპ. მახარ შენი თქმა? ნახატიან კარტი ერთ ცალი დაიდო. ჩეკი. ჩეკ. ილო. აუ ბიჭო. ჩეკ. ჩეკ. ლევან. ცოდოა ლევან გაუჩეკე. შემოდი. ლევან გაუჩეკე ცოდოა რა. 5 და 5 არა ადამიანი. აა, ონის აპირებ ილო დაფოლდა მე. Fold. ილო. All in. All in. All in the money. რაღაც მაქვს რამდენი? 200 უნდა დაამატო. All in the money. შოუ და გახსენეთ. ო, კიდე პარა უჭირავს. ბიჭო, 6-იანს დადებს. კიდე როდის მეჭირა? სუ. ანუ სუ ხელის პარა გიჭირა. როდის? სუ რა როდი მთელი თამაშია, ანუ რას ვთამაშობ? რივერ. ეგ არის ყველა გაასუქა. უნდა გამერისკანა. ხო, კი. არის აქ არის კვიზთან. დაჯი. ინტერვიუ ბოლო. შემდეგ სეზონზე მოვიყევი. სანამ დამაცხრიანს არ მოვინელებ, ჯვარში როლინი არ ვთქვი მანამდე. არ მეგონა. ჩემთან ხო არა გაქვს. 27600. არ მეგონა, კაროჩე, თუ ორი ცხრიანი ყავდა, მე ვიფიქრე რომ შეიძლება ამას რაღაცა მაღალი კარტი ყავოდა და არ დაუჭირდა. ანუ ამის მერე ორი შეიძლება მეთქვა 6-იან 3-იანში და. ტურნირისთვის ატარებს ის რო გიგებს არ აუშავს, იმიტომ იქ რაღაცა ხდება, ან ქიმია არის რა. არა, ნახე, ერთი შეცდომა შეიძლება გახდეს აღდის-წერო. აი, შეცდომა რო არ გამეშვა, ეხა ვიქნებოდი საკუთარ. ილო, შენ შეცდომა არ დაგიშვია. ილო. შეცდომა. უბრალოდ ლევანია ნაძირალა რა. ვარ ნაძირალა უკან. ა, თქვა? ილო. ნაძირალა ვარ. რა სიტყვი პროექტის შესახებ და რას უსურვებ ასევე პროექტს? რაც შეეხება პროექტს ეხლა რა. ეგრე რომ დაიწყო. ამას აზრი არ მე წავაგე. თუ შეცდომები დაუშვი, გინდა ესენი გაიკეთე და გინდა ისინი. აზრი არ აქვს, მაგრამ მე როგორც ემოციურ, არა, გითხრა. ემოციურ ადამიანს, როგორც ძალიან ემოციურ ადამიანს, ყველაფერი მეტყობა ხოლმე რა. ოღონდ ნუ მოსულა ეხა ადამიანი ხარ და გიტყება. წინაზეც ძალიან გამიტყდა რო წავაგე. კაი იყო რომ ფინალში გავედი, მაგრამ მეორე მხრივ ჩიპლიდერი რო ხარ და რო წააგებ, ეგეც მურტალია. თან ფინალი რაღაცა ზოგადადაც ხშირად უყურებ ხოლმე აი ეს რა ქვია იმას, After Dark-ი რო იყო high stakes-ზე რო თამაშობდნენ და ეს ტეხასელი ტიპები, აივი ვიღაცები, ანუ ყურება მევასება რა და სულ ფიქრობდი რომ საქართველოში მეთქი გაასწორე და მეთქი ეხლა მოყვარულების დონეზე თორე რაღაც ტურნირები მანამდე ყოფილა რა და აი ეს თავისი აქ კარტში რო ანახებ და რაღაცა და ბევრი ისეთი რაღაცა გავისწორე, რასაც უყურებდი ხოლმე და ფიქრობდი რომ მეთქი აი მაგიდაზე რაღაცა. ეხლა რო გითხრა რომ ისე ვიცი თამაში რო აქ ეხლა ვიღაცების body language-ზე ვიმუშაო და mind games-ზე და რამე მაგდენი ვერა, მაგრამ შემდეგი სეზონი თუ იქნება, თუ ლევანჩიკა გამიზახებს, აი სიამოვნებით მოყვა. შენც იქნება. მართლა. წარმატებები. მადლობა. და დავტოვო ისა ვინ მოიგოს. შემდეგზე მოდი კაპიშონი. აი მე მინდა რომ ელენე მოიგოს, იმიტომ რომ წინაზეც მურტლად წააგო როგორც მე და ამიტომ და კიდე საეჭო მინდა მოიგოს, იმიტომ რომ ძველი სენტიმენტების გამო რაღაც მიზეზების გამო მოკლედ მინდა რომ არ ვიტყვი ხა მე რომ წარმატებები მინდა რომ მოიგოს და დილერმა რომ დაარიგოს და მაგრამ მაინტერესებს აი ეს თუ მერე ფინალში რომ ფინალში გავიდეს და იქ ვიღაცა მოუგოს მე ამის რეაქციები ყველას წარმატებებს გისურვებთ საბოლოოდ გაიხადე. ხო არ მოჭრით? მე მოვჭრი. იმას კიდე თავისი მოჭრა უნდა, ისედაც. ბლაინდები შემოდით, სმოლი ბიგი, ლევან და ელენა. თან ისა. ლევან, სმოლი ხარ. იმის კამერა სხვა კაცს აჩვენებს. ანუ სამი კამერა უღებს იმას. სულ იქიდან მერე ცვლიან და აქედან კარტი ამოდის და ნუ ვიცი ეს მახა, შენი სიტყვა? მახინაციები. ორი არის ქოლი. 4. რეის 4000. Fold. ნახე, რა ცოტა დაგრჩენია. მე, მიდი დავაი ეხლა. ოლინი გინდა? ჰა? მიდი გადამეწყე რეის და ოლინი. მართლა გეუბნები. მიდი. რამდენი ბეჯო უკან? არა, ჯერ მოიცა ეს წა, რამდენი? რა ვიცი, გეუბნები კარტი არც მინახავს, დავაი გადაარტყი და ოლინი. არა, მე ვნახე, მერე ვქნათ. არათანაბარი სიტუაციაა. მერე შენც ეგ არ გინდა? 4000-ია. აქ ორია. აა, 4-ია? აა, კი. გადამერტყა. Fold, თამაში. აი, არ მანახო კარტი, ოლინს ვიძახი. მიდი. Flop. ლევან, შენი სიტყვა? ჩახედე ლევან, აბა შენც გული ხო არ აკავს? იმენა ძმაო. მე ჩეკი. რომელი ხართ გულიანი? 12 არის ბანკი, all in. რამდენია უბრალოდ რომ მითხრათ? ახლავე. 25 არის. 26 არის სულ. 26 ბევრია. Fold. 20 გახსენე. სწორი გადაწყვეტილება მივიღე. მე გულს ველოდებოდი, ტუში არც მინდოდა მოგება. შემდეგზე მოხვალ აქ. აი ხა მე. მახარ, big blind-ი შემოდი და დღეგე. დღეგე? ბატონო წამყვანო, თქვენი სიტყვა. ორი არის ქოლი, 4 mini raise. Fold. ლევან. ქოლი. Call 2000 ელე. Call. Call. Big blind. Mini raise. 4000. ვიცოდი. იცავს blinds. ნუ, call. Call, ელენე. Call-მაც. Call. დამა 7-იანი მჭიდრება. თლად ვერ იცავს. თამაში ხართ სამნი. მე ვიცამ არაფერი არ მიჭირავს ხალხში და რა ვიცი დავიცო. მე ხო რა სამი. ელენეს სიტყვა. ჩავხედოთ აბა ერთი კიდე აგური ხო არა ყავს ტუზი. მაცდური ფლოპები რიგდება. ბანკი არის 19, სიტყვა. ფიქრობური წამი. მე ეგრევე ოლინსავ. ერთი წუთი არის მოსაფიქრებელი დრო და ვრცელდება ყველა მოთამაშეს. ქვიში საათი. მაგრამ ვისაც ეჩქარება. კაი ოლინი. ოლინ. მახარ. Fold. Fold. ლევან, შენი სიტყვა? Call. All in, call, showdown, გამიხსენით კარტები. რა ორიანი დავაგდე მაგის დი. ორი წყვილი ელენესთან. ავი ნათია, please. ფლეში. კაი, მაშინ ცხრიანი ვალეტი. ცხრიანი ვალეტი. ცხრიანი ვალეტი. ვალეტი ბოლოში. ცხრიანი ვალეტი. ვალეტი ბოლოში. თერ. ვალეტი ბოლოში. ვალეტი ბოლოში. მათხოვე შენ. დღეს ელენეს დღეა. დღეს ჩემი. ვალეტი ბოლოში. ძალიან არ ველოდი. აუ, ორჯერ არ. კაი, რა დარიგდა? მაგარი დარიგდა. აუ, რა ორიანი გადავაგდე, ბიჭო, ჩემი მამალი. 59 არის ლევან. არ არის პრობლემა. დავწოლილიყავი და რა პლოჩი. Fold. კარტი გადამიტრიალდა ერთო, მე არ შემიცო. მართლა კარტი გადამიტრიალდა. Fold. მახარ, შენი სიტყვა? All-in. All-in. Fold. ლევან. Call. All-in call, showdown, გახსენით კარტები. პირველი შენ ხსნი მახარ. აა, ტუზი ყოფილა. ოახ, გიუსავ ლევან, რა 20. ვალეტი დავაგდე. აა, ძალიან კარგი. ეგ ცუდია, კაროლი მინდა. თერ. რივერ. კაროლი მინდა. გიუსავ ლევან, რა 20 წელი ძმაო. შენ გეჩქარება. აა, ძალიან მაგარი იყო მართლა, ძალიან დიდი გამოცდილება, ძალიან მაგარი ყველა. აი, ძალიან მიხარია მართლა როცა ორგანიზატორი იგებს, ეს არა მომიტყვა რა. რას ვიგებ წერან არ ნახე. კაი თამაში იყო. აჩის უგულ შემატკივრე, აჩის. რაც შეეხება სტეკებს, ასე გამოიყურება და ერთ კომენტარს გავაკეთებ, როდესაც ოლინებს შედიან მოთამაშეები და ერთ-ერთი ამბობს რომ მაგალითად აი ბატონმა წამყვანმა თქვა რომ ვალეტი ყავდა. ძალიან დიზმორალი არის და ძალიან არასასიამოვნო არის იმ ადამიანისთვის რომელსაც ვალეტი ყავს და აუტს უმცირებს. ასე რომ რაც არ უნდა ყავდეთ ხოლმე, როდესაც დაფოლდილი კარტი ყავთ, ოლინებში არასდროს არ გააჟღეროთ ხოლმე ჩემი რჩევა. თუ რა კარტი ყავდათ. 6000 fold. 12 ბანკი. ელენეს სიტყვა არის 5. 5000 raise. Call. Call 5000 ლევან 3 დაამატე კოლის შემთხვევაში. კი, რა თქმა უნდა. Call. სამივე თამაშობთ. Flop. ბატონო წამყვანო თქვენი სიტყვა. Check. Check. ლევან. Check. 17 არის ბანკი, ჩეკებია. Turn. სიტყვა. Check, ლევან. 17. 17, fold. Fold. გინდა? არ დაავლინა აქ ფლოპში გიორგიმ და ძალიან ცუდი გადაწყვეტილება მიიღო, იმიტომ რომ ლევანს ტოპ პარა დაეცა. 17 ბანკი. ხმარი ხალხი დავრჩით მაგითაზე ხო? ხმარიან მაგა ბასიც ხო გაიზარდა. მაურიანები გავარდი. უახლოვდი რაღაცას. დაძაბული თამაშია. მახარა გავარდა და ხმაური აღარ არის მაგითაზე. ვაუ. ლევან შენი სიტყვა. სამია ქოლი. Fold, ელენე. Fold. Fold. პოტით გვაწובה. ისე ერთი მაგიდა მთლიანად რასადროდის ის რო იყოს არის შესაძლებელი. კი. მაგრამ ბაჩანა შენ გედია თამაშობს ძალიან კარგად. ბაჩანა და დიმა კიტოშვილი გავლენ ჰეცაპში რა. აა, კარგები არიან? კი. ლევან small blind შემოდი და თქვენი სიტყვა. 6. 6000 mini raise. შენი სიტყვა. მე ქოლი. Call 6000 fold small blind იყავი. შემოდით 6. ბლაინდები ძალიან დიდია უკვე ანტეც შესაბამისად. ორნი ხართ თამაში. მოიზარდა. Flop. ეს კი chip leaders იმის საშუალებას აძლევს რომ მიაწვეს ძალიან. რეიზი იყო მანამდე? 6 იყო აქეთ. რეიზერი იყო გიორგი. Check. რამდენია? ეხლავე 18 არის ბანკი. 9 რა. 9000. ქოლი. Call. Turn. ლევანის სიტყვა. Check. Check, check. River. ო, აი river-ზეც. ლევან. All-in. აა, all-in-ი. აი river-ზე უკვე სხვა ბაზარია ლევან. არ მეგონა თუ დააოლინებდა. ესეთ რისკიან გადაწყვეტილებას თუ მიიღებდა. იმიტომ რომ აქ ცხრიანიც დაუქოლოს, გასაგებია რომ ტუზის ალბათობა ნაკლებია, მაგრამ ცხრიანიც სამიანით ვერ დაქოლავს სავარაუდოდ. თუ დაქოლა ძალიან ჰირო ქოლი გამოვა მისგან და ბრავო, მაგრამ 36 ბანკი. ბატონი წამყვანის თამაშიდან გამომდინარე, ძალიან გაუჭირდება აქ სამიანით ქოლი. Fold. Fold. დაყარა, სავარაუდო იყო. გიორგის სიტყვა. სამია ქოლი, 6 mini raise-ი. Fold. 5 ზევიდან. გავასწორე და 5 ზევიდან. 8. სულ 8. 5 უნდა დაამატო ელენე ქოლის შემთხვევაში. სულ 16. Re-raise 16. რამდენი მაგ დასამატებელი? 8. როგორ? 15 წუთში 2 წუთი უბრალოდ ცოტა გავთვალე. თქვენ ეწყობით. კაი. Call. აი კუშია რა. თამაში ხართ ორნი. Flop. ლევან. მე ჩეკ. ჩეკ. ელენე. 15. 15000. 35 ბანკი ყოველ. ელენე, როგორ შეაფასებდი წინა თამაშს და რა სიტყვით დღევანდელ მიმდინარე თამაშზე? კიდევ ერთხელ. მეორე. აბა თუ გახსოვს. ამ თამაშს შევაფასებ. ეს თამაში ძალიან მომწონს და ძალიან ნერვიულობ. ეს უფრო კაია? ეს ბევრად კაია. წინაზე კიდევ უფრო ნერვიულობდი, თან პირველი თამაში იყო, არ მინდოდა რომ პირველი გავარდნილიყავი და ძალიან დაძაბულად თამაშობდი და სულ პირველი მაგიდა იყო რა. ხო, სულ პირველი და სულ პირველი რო ვარდები. მაგრამ ეხაც არ მინდოდა პირველი. სულ პირველი არ გავარდნო ხარ? არა, არ მინდოდა მას. სამი არის ქოლი და 6 მინი რეისი. რეისი 10. ქოლ. თქვენი სიტყვა? ბრავო, ძალიან შევიწროვებული დიაპაზონი აქვს. Fold. გიორგი მოსიძეს და მისი მოთმინების უნარს. Flop. ბრავო ნამდვილად. ელენე. Check. Check. 26 ბანკი. შენი 25000. ბანკი 26. ელენეს სიტყვა არის 10. 10000. მადლობას გადავუხდი ნათიას მთლიანი სეზონის Call. დილინგი, ასე ვთქვათ, დილერინგი უფრო სწორად მას მოუწია და საკმაოდ დამღლელია ეს პროცესი. თქვენ კი ხედავთ აქ პირობითად 32 ჰენდს, მაგრამ ბევრად მეტი ჰენდი არის თამაშები და საკმაოდ რთული არის. ელენე ჩეკ. მადლობა მას. თევ. 20. ლევანი ისეთი დაძაბულია, რომ აღარც ლაპარაკობს. კაი, fold. Fold. რა მოდიოდა? ლევან, შენ რო კითხა რამე? პირველი სეზონი თითქმის მიწურულად გვეთვლება და როგორ შეაფასებდი და რა გეგმები გვაქვს შემდეგ სეზონში და ასე შემდეგ კომენტარი რო გავაკეთოთ, მაყურებელს აინტერესებს. ანუ თავიდან იგეგმებოდა 6 მაგიდა, 6 ფინალისტით და მერე 26 ბანკი. ვიფიქრეთ, რომ იმდენი მოთამაშე იყო, ისეთი კაი მაგიდები იყო, რომ ორი დავამატეთ რა, ანუ ეს მაგიდები დაემატა. და ძალიან მეშვიდე მაგიდაზე ბატონი წამყვანი იყო, მერვე მაგიდა ეს არის და ეს ორი მაგიდა რაღაცა ესეთია რა. ანუ იმის თქმა შემიძლია პირნათლად და არ მოვიტყუები მაყურებელიც დამეთანხმება, რომ რაც დრო გადის, უფრო კაი მაგიდები არის რა, შემდეგი და შემდეგი და ეს მეტია და ფინალი იქნება სასწაული. იმიტომ რომ ისეთი ხალხია ფინალში გასული, ასე რომ დაველოდოთ ფინალს, ეს არის ფინალის წინა მაგიდა. ბატონო წამყვანო, თქვენი სიტყვა. All in. უთხარი რამდენია? Fold. არა, იქნებ ცოტაა რა. არა. 10 ბანკი. იყავით ჯერ რა გიჩქარე ცოტა. ანუ ერთი ორი წაღებაა და უკვე თანაბრად ხარ. რაც შეეხება მეორე სეზონს, ბევრად უფრო დაბალანსებული მაგიდები იქნება. პირველ სეზონში გამოუცდელები ვიყავით ჩვენც მოთამაშეებიც. არ ვიცოდით ვინ როგორ თამაშობთ. ახლა მეორე სეზონს უკვე სხვანაირად შევადგეთ მაგიდებს და ბევრად კაი საყურებელი იქნება, გპირდებით. All in, fold. Fold. არა. წინაზე კიდე ერთი შეცდომა დაუშვი, რომ ბანკს, ანუ ამ ბანკს რა ჩემ ფულს არ ვაკონტროლებდი, ჩიპებს. და მეგონა რომ ბოლოს ძალიან ცოტა მქონდა რა. ელე, შენი სიტყვა. ეგეც გასათვალისწინებელია ხო. All in. All in. აი ხა ელენემ შეუტია. Fold. Fold. ბანკი 10. თქვენი სიტყვა. All in. All in. Fold. Call. All in call, showdown. კარტები გამიხსენით. მიგო. ისე დომინაცია. ეს ერთი ვერ ვითამაში all in-ი რომ დომინაციაში არ ვიყო რა. კაი, ჯერ არ ვიცით რა მოდის. ოთხიანი. არა, მე მარტო ოთხიანი მაწყობს რა. ანუ შენ ხარ ეხლა 95-15-ზე ვთამაშობთ რა. Flop. Turn. არა. რატომღაც მეგონა რომ ეგრე მოხდება. უკაცრავად რა. აი ხარ რივერზე არ გაგიმართ. მე გულით მინდოდა რომ შენთვის გადმოვარდნე. 35. და აი. Big Blind-ი ხართ, გიორგი? რაზეა საუბარი? გამოანათა ხო ცოტა. ძალიან გაუმართლა. გიორგი კი დაელოდება ალბათ თავის დროს. აი ძალიან დაბალი პროცენტი გქონდა რა. სამი აუტი გქონდა. მაგარი. ლევან, შენი სიტყვაა. მე Fold, ელე. დაგემშვიდობებით ამ ხელში. რა ვიცი. Call. All-in. All-in. აქ ნახე, ბიჭო. 12 პოტი. წავიდა, სად უნდა შემეყო თავი. 2-4 არის ბლაინდი, small blind-ი ხართ, 2 შემოდით, ლევან 4 შემოდი და პლუს ანტე. ელე, შენი სიტყვაა. All-in. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ პროექტის პარტნიორია სასტუმრო ბაკურიანი ინი, რომელიც უზრუნველყოფს ბაკურიანში სტუმრების მიღებას და მათ კომფორტს. Big blind-ი ხართ. შეცდომები, მაგრამ ეხლა არ შეიძლება. სულ საოლინი კარტი მოგდის, ამდენი ოლინი რო თქვი. აი უყურე გადაცემას და. უყურე. აი ნახა. ჩაუჯდები რა, თუ დრო მექნება. 4 არის კოლი. 8 მინი რეიზი. ეხა მე ვამბობ. ეხა შენი სიტყვაა all in, fold. გიორგის სიტყვაა. Fold. 10 პოტი. ელე, შენი სიტყვა არის. 4-ია კოლი, 8 მინი რეიზი. Fold. All in. ლევან. Fold. მე ვარ სამი, ხო? კი. თქვენი სიტყვაა? All in. Call. All in call. Fold. Fold. კოინია დიდი ალბათობით. Showdown, კარტები გამიხსენით, პირველი ხსნის გიორგი, all-in თქვა, 2-4-იანი. კოინია რა. 4-იანებში იმართლებს. უი, Flop. არადერთი თუდი მეგონა. River. ეხლა რა ხდება? მე ჩემია full house. ბრავო, ბატონი წაყვანი, ჩიპ ლიდერი გახდა უკვე, მეგობრებო. აი ეს არის პოკერი. აი ეს ბოლო ჩიპამდე იბრძოლა და გაჩიპ ლიდერდა. არა, 4-იანებში რა, ეს არის როგორი კოინი, იცი, მე ვიყავი 52 58-ზე. კი, არა, თან ტუზი მეც ყავდა. პროსტა რო დაეცა და მერე კიდე რო დაგეცა. 90-ია ზუსტად, ლევან. მომელურჯები და მივცემდი. ბრავო, 180,000-ზე ავიდა და აი ეხლა უკვე გიორგი მოსიძე ნამდვილ თავის სახეს მე მგონი გამოავლენს და შეუტევს მაგრად. Fold, ელე. Fold. ლევან, სმოლი ხარ. გერმანელი ქალიშვილის ის დამირიგეთ კარტი. როგორ იყო? გერმანელი ქალიშვილის კარტი რომელია? არ ვიცი. გერმანულად როგორ არის? არა. 9. 9. ორჯერ როგორ? ქალიშვილი თუ არა ორჯერ გიორგი. სმოლი ხარ, შემოდი. სამი. ეგრევე ტყე. Fold, ლევან, 3 დაამატე ქოლის შემთხვევაში. Fold. 15 პოტი. არ იყო ცხრიანები. ეგეთი გვეშინია. ელე მომიკარტე. ხო, ყველაზე დიდი სტეკი. შენი სიტყვაა? Fold, ელე, all in. ვითამაშოთ. ვითამაშოთ? All in call, showdown, გამიხსენით კარტები. პირველი ხსნის ელენე. კოინია. კაი, მიდი, ტუზი კარვალი ერთხელ. ეხა მე გამიმართლოს. Flop. ფლოპში არაფერი. თერნზე არაფერი. და რივერზეც არაფერი და გამოთიშა. კარგი თამაში. ელენე ბატონმა სამყარმა. მე უნდა. აბა წარმატებები. მე აქ ვიქნები და გიყურებთ. ბრავო და სტეკებს რაც შეეხება დომინანტობს აქ ბატონი წამყვანი ცალსახად. 230-70000 წინააღმდეგ. მე სკამს შემოვიტრიალებ ეხლა და ქუდიც. ქუდაც. ბლაინდები შემოდით მეგობრებო. Small blind-ი ხარ ლევან. ანუ 12 მე რომ ბლაინდები არ შემოვიდე შეიძლება? მე აღარ მაქვს. ლევან, შენი სიტყვა არის? Fold. მე big blind-ზე შემოვა როლის. 15. ბიგი ხარ. ოლინი უნახავში. ვიკაცე ხა. სხვა გზა არ არის. არ ნახულობ ჯერ. გიორგის თქმა. თუ ჩემი თქმა ჯერ. ჯერ შენი თქმა. Call. Okay, all in call, showdown, გამიხსენეთ. ბოლოს უნახო შეიძლება? არა, უნდა გაიხსნას. ორი ცოცხალი კარტი რა გინდა. 60 40 არა. Flop. Turn. River. არ გამოვიდა. ძალიან დიდი ბლაინდი იყო და 50000 ღა მქონდა, ასე რომ. რა მეგითხარი ახლა შენც? მე არაფერი, წინ მივიწე რა, სამ კაცში მოხვდი წინა მაგიდაზე, ეხა ორში და მერე შემდეგ სეზონზე გავალ ფინალში წესით რა. ასე რომ ბატონ წამყვანს ეკუთვნო და ეგონა რომ თითქმის აღარ ქონდა ჩიპები, ეგონა რომ აგებდა და მე უთხარი რომ მეთქი ყველაფერი წინ არის მეთქი. ხო, ნუ იქ ერთი გამართლების ხელი მქონდა დღეს საღამოს, როცა აი ის ოთხიანი ამოვიდა ელენესთან. ხო, ასე მაგან შემოატრიალა თამაში თორე. წინა თამაშთან შედარებით ჩემ თავს თუ დავაკვირდები, წინა თამაშთან შედარებით მგონია რომ ნაკლები შეცდომები დაუშვი. უბრალოდ არ გამიმართ. მე ესე მგონია, არ ვიცი, მე თამაშსაც ვნახავ ალბათ. თქვენ კიდევ წარმატებებს გისურვებთ ფინალში, ნამდვილად ღირსეული მოთამაშე ხართ. დიდი მადლობა, უბრალოდ დისციპლინა დამიჯდა ეხლა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ არ მოდიოდა თავიდან და ნუ აი ბოლოსკენ ცოტა გამიმართლა. ნუ ცოტა რა ეს ერთი რივერზე ოთხიანი ელენესთან და ნუ მერე კოინი იყო. ხა ერთი კოინი თუ არ მოიგე, მაგიდას ვერ მოიგებ ხა ეს ტურნირზე რა. ხო და ძალიან მიხარია რომ გავედი ფინალში. პროექტი გადასარევია და ვუსურვებდი ერთი რომ გაიცეთ აუცილებლად იყოს, მეორე რომ ორგანიზატორი პირდაპირ ფინალში იყოს ხოლმე და ყველა დანარჩენმა ვითამაშოთ სხვა მაგიდებზე ფინალში გასასვლელად. და მესამე რომ მეც კიდე დამიძახო. გაისად შემდეგი წელია. ნუ გაისად ვიგულისხმი შემოდგომა. შემდეგი მალევე იქნება. ახალ სასწავლო წელი. წარმატებები მეგობრებო. წარმატებები. დიდი მადლობა. ნათიას მადლობა ძალიან დიდი და აპლოდისმენტები ყველამ. ფინალში შევხვდებით რა. ნუ მე ვიქნები და. მე მგონი ნათიამაც უნდა ითამაშოს ერთი თამაში სადღაც. კარგად მეგობრებო, მშვიდობიანი, საღამო.